ეს ხელვაჩაურში 52 ბრიგადის ტერიტორიაზე შესახლებულთა გამოსახლების პროცესი განახლდა. თვითნებურად შესახლებულებმა სამართალდამცავებს წინააღმდეგობა გაუწიეს და პროტესტის ნიშნად აქცია გამართეს. მათი განმარტებით ისინი სოციალურად დაუცველები არიან და ფართების დაკანონების ამოკიდურეს ზომას იმიტომ მიმართეს, რომ უმრავლესობას საცხოვრებელი სახლი არ გააჩნია. როგორც შესახლებულები აცხადებენ, პოლიციის მხრიდან დღეს უფლებამოსილების გადამეტებას ჰქონდა ადგილი. არ გადაიხდით რა ძალიან. ჩვენ მაი მეაბრული გამერა. არ გადაიხდით დაუშვი რა გამერა ძალიან. მოსახლეობა აცხადებს დაუშვი. დაიწყეს ქოხების დაშლა, მივიდა ყველა ერთიანად, მივედით. ერთიანად რომ მივედი და მოაწვენ ამუშებს მუშას რომ დავეჯახი, შემოტრია და ლომი ეკავა ხელში. ეს ლომი რომ წავართვი, შენი დედაო შემაგინა. და დედა რო შემაგინა თან დამარტყა და მე მე აცვიმდნენ ყველა და ჩაქოლეს ის ბიჭი და გამოიყვანეს გარეთ. მოვიდეს ვითხოვ დუმბაძეს. პირველი პიროვნება ვიყავი მე რომ ხალხის სახელით განცხადება გადავეცი დუმბაძეს და არ უთქმია დუმბაძეს რომ არ შეხვიდეთ ხალხო, არ იცხოვროთ იქ, არაფერი ზეწოლა არ ყოფილა. რატო შემოუშვა ეს ხალხი? ეს ხალხი შემოუშვა იმის გულისთვის რომ სკამებზე დამაგრებული იყვნენ. პოლიციელმა დაარტყა სიმსივნი დაავადებულ ქალს ცხვირი მოტეხა და არაფერი ზე ის არ მომხდარა. განხილვა არ მომხდარა. დღეს მუშებმა გააკეთა ეს. აღარ დავთმობთ. სისხლ დავღრით, ამის ვარესი მოხდება. გადავკეტავთ გზებს კი არა, თავრობის ახსა თავჭედავთაცე. გამოსახლების პროცესს დილიდანვე აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე რამაზ ჩინჭარაძეს ესწრებოდა. მისი ვეთქმით სპეციალურმა კომისიამ შესახლებულთა უმრავლესობის სოციალური მდგომარეობა შეისწავლა, რის შედეგადაც გამოვლინდა, რომ შესწავლილთა უმეტესობას საცხოვრებელი სახლები გააჩნიათ. ჩვენ შესავლელი გვაქვს ყველა მუნიციპალიტეტებს თხოვეთ, ვენაც გაჩვენეთ ახლა ინფორმაციები რაიონებიდან მოწოდებულები. ჩვენ მოვედით, გუშინაც ვიყავით, საერთოდ არ მოხდა დღეს რო ხედავთ ასეთი ინციდენტი, ვაცნობდით, ვისაც საცხოვრებელი სახლი ჰქონდა, ამ ოჯახებთან ერთად გავდიოდით, ყველაფერს გუშინ დაიშალა ნაწილი სახლებისა და ეს შემდგომ გაუგებარი მიზეზის გამო არსებობს მაგ კატეგორია ოჯახები, რომლებმაც გამოხატენ აგრესია. 52 ბრიგადის ტერიტორიაზე შესახლებულებმა დღეს პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის მიმართ სპეციალური მიმართვაც გააჟღერეს, სადაც ნათქვამია, რომ მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში ისინი საქართველოს მოქალაქეობაზე უარს იტყვიან და თავშესაფარს მეზობელ თურქეთს თხოვენ. თუკი ჩვენი ამ ხალხის პრობლემას არ გადაწყვეს თავრობა როგორც საგადრისია, მთელი აქ მოსახლეობა შვილები ენა წავა თურქეთში და თხოვთ თურქეთს პატრონ იმას აკურატებას, მოქალაქეობას და დავხევთ საქართველოს პირანობის მოწმობებს, მუშები იმდენად შეთამამდენობ, თათრებსაც გვეძახიეთ. ვინ არია თათრები ხალხო? ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, ვითხოვთ ბიძინასგან, ბატონო ბიძინა, შენი შვილი რომ ღერის, ამღერე ჩემი შვილებით. სანამ ამას არ გააკეთებ, შენ დაეთხო იმის საქართველოს მინისტრობას. თავრობის წევრებმა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქი მოგვიანებით დატოვეს. შესახლებულები კი თავიანთ ფიცვლებს იმ იმედით დაუბრუნდნენ, რომ მათ მოთხოვნა საქართველოს ცენტრალური მთავრობა აუცილებლად გაითვალისწინებს. გამოსახლება დროებით გადაიდო.